მოგესალმებით, გილოცავთ ქალების დღესასწაული გვაქვს მთელი კვირა ალბათ 3-8 მარტი, ისე რომ გილოცავთ პირველ რიგში. Მადლობა მოგზანებისთვის. Საუკეთესო ქალბატონები გვაქვს დღეს სტუმრად უნივერსიტეტის. Ჩვენი თემა არის თეთრი სახლის დიასახლისები, როგორც მოგეხსენებათ. Ერთი საინტერესო საინფორმაციო დეტალი მინდა გითხრათ. Ზოგჯერ პრეზიდენტს, როდესაც არ ყავდა მეუღლე, მაგალითად ესეთი პრეზიდენტი იყო ბუჩანონი, მე-15 პრეზიდენტი. Ან თუ პრეზიდენტი იყო ქვრივი, მაგალითად ჯეფერსონი, ენდრუ ჯექსონი, ან და თუ პრეზიდენტის მეუღლე ვერ ასრულებდა თავის მოვალეობას დიასახლისის ავადმყოფობის გამო შეიძლება. Ასეთ შემთხვევაში პრეზიდენტის უახლოესი ქალი ნათესავი შეასრულებდა დიასახლისის როლს. მაგალითად და მაგალითად ქალიშვილი ან ბიძაშვილი. Ხო, აი ესეც ფიზიკურად მასთან ხო? თეთრი სახლის ცერემონიალების მოწყობაში ის იღებდა მონაწილეობას, როგორც დიასახლისი. ეხლა თვითონ ტერმინი პირველი ლედი ხმარებაში შემოვიდა 1877 წელს, ანუ მე-19 საუკუნის ბოლოს. ეხლა იქამდე რა ხდებოდა? Როდესაც ჯორჯ ვაშინგტონი აირჩიეს პირველ პრეზიდენტად, მის მეუღლეს მართას მიმართავდნენ ასე ლეიდი ვაშინგტონ. ეს რატო? იმიტომ რომ ბრიტანეთის კულტურის გავლენა ჯერ კიდევ იყო, ხო, შემორჩენილი. ასევე ლეიდი, ესე იგი ედამს, მეორე პრეზიდენტი ჯონ ედამსი გახდა თხომ და მის მეუღლეს და ლეიდი მედისონ, მედისონის მეუღლესაც ასე მიმართავდნენ. Მაგრამ ეს ლეიდი მედისონი იყო ძალიან აქტიური დიასახლისი და რაღაცნაირად ცოტა პოლიტიკაზეც გავლენას ახდენდა. ამიტომ მისი გარდაცვალების დროს 1848 წელს ზაქარი ტეილორმა, პრეზიდენტმა, ის მოიხსენია როგორც the first lady of my land. ამის შემდეგ 1877 წელს ტაიმს მაცნეში ჰეისმა, მე-19 პრეზიდენტმა უკვე, ის მოიხსენია როგორც the first lady. Ანუ აი ამ გაზეთმა უკვე დააფიქსირა ეს ტერმინი the first lady. და 1877 წლის შემდეგ შემოვიდა ხმარებაში the first lady. ეხლა აი მათი როლი, ვთქვათ, დიასახლისების არ იყო დაფიქსირებული არც კონსტიტუციაში, არ არსებობდა პარამეტრები ან ჩარჩო, რითაც შეაფასებდნენ დიასახლის. მაგრამ და რატომ ეხა თავდაპირველად ესე იგი ქალთა უფლებები მოგეხსენებათ შეზღუდული იყო საერთოდ და შესაბამისად დიასახლისაც არ ჰქონდა დიდი როლი, მაგრამ თანდათანობით ეს შეიცვალა და დიასახლისებმა რაღაცნაირად სხვა ელფერი მისცეს ამ დიასახლისობას, ეს დამოკიდებული იყო ქალთა უფლებების მოპოვებასთან, რა თქმა უნდა, და ერთი დიასახლისი მეორეს არ გავდა. ეხლა წინა დიასახლისი რჩევას აძლევდა მომდევნოს, უბრალოდ მომდევნო იღებდა ხოლმე მისგან რჩევას, მაგრამ ამავე დროს რაღაც განსხვავებულ ფუნქციასაც აძლევდა დიასახლისობას. ეხლა მე გამოვყავი 4 დიასახლისი. ეს არის აბიგაილ ედემსი, რატომაც აღნიშნა, შემდეგ ელეონორ რუზველტი, ჟაკლინ კენედი და ჰილარი კლინტონი. ეხლა ეს 4 დიასახლისი გამოირჩეოდა
თავიანთი თავისი აქტიობით და ყველა იცით ალბათ მე ხლა ისეც ახალს თქვენ ბევრს არაფერს გეტყვით თქვენ იცით ამ დიასახლისების შესახებ ბევრი რამ. Ახლა რატომ არიან ამერიკის ისტორიაში ისინი ასე გამოყოფილები? აი ეს მინდა აღნიშნო დღეს. Დავიწყოთ აბიგაილ ედემსით. Ეს იყო ჯონ ედემსის მეუღლე, ესე იგი 1797 წლიდან 1801 წლამდე. Ის დაიბადა 1744 წელს ძალიან კარგ შეძლებულ ოჯახში, დედამისი იყო ესე იგი ცნობილი პოლიტიკოსის შვილი. Elizabeth Quincy, მისი მამა იყო საეკლესიო პირი, მათ ჰქონდათ არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკა, უდიდესი ბიბლიოთეკა. ხა თვითონ აბიგაილი იყო ფიზიკურად სუსტი და ჯანმრთელობითაც. Და უნდა აღნიშნო, რომ 18 საუკუნის ბოლოს სკოლები დაარსდა მხოლოდ ბიჭებისთვის. Და გოგოებს ასწავლიდნენ წერაკითხვას, ძალიან იონ მათემატიკას და ძირითადად მათი განათლება ხდებოდა აი ეს საოჯახო საქმეების შესწავლით, ზედმიწევნით კარგად უნდა სწოდნოდათ საოჯახო საქმეები, რომ ქორწინების შემდეგ კარგი მეოჯახეები დამდგარიყვნენ. Ну, ვხედავთ, რომ აი ეს 18 საუკუნის ბოლო ჯერ არის ხანა, როდესაც ქალებს არავითარი უფლება არ აქვს. Ну, რა უფლება? ესე იგი, მათ არ ჰქონდათ უფლება, რომ ფლობელები ყოფილიყვნენ ქონების, ხელის მოწერა არანაირ დოკუმენტზე არ შეეძლოთ, ან მოწმეთ დადგომა ვინმესთან. Არც ხმის მიცემა რასაკვირველი არა, ეს 1920 წელს მოხდა. Ხო, და გარდა ამისა, თუ ვინმე იმუშავებდა მაშინ ეს ხელფასი მას უნდა მიეცა მამისთვის. Ანუ თვითონ ვერ გამოიყენებდა ამ ხელფასს. Აბსოლუტურად არ ჰქონდა უფლებები ამ დროს ქალებს. Და აბიგაილმა აი ეს გითხარით, რომ იყო ძალიან სუსტი ფიზიკურად და მიიღო თვით განათლება, ანუ თვით განვითარება დაიწყო, რადგან სკოლებში არ ასწავლიდნენ ხა გოგოებს, ის ყველაფერს, რასაც ბიჭებს. Მან დაიწყო თვით განვითარება, კითხულობდა ძალიან ბევრს. Როცა მისი თანატოლები ვთქვათ წეულებებზე დადიოდნენ, ცეკვავდნენ, მღეროდნენ, ეს იჯდა სახში და კითხულობდა. Და საბოლოოდ ჩამოყალიბდა ძალიან ესეთ ჭკვიან ინტელექტუალურ ქალად, რომელიც აი თავის თანატოლი ბიჭების დონეზე იყო განათლებით, რომლებსაც ჰქონდათ კარგი განათლება მიღებული. ისე განვითარდა. Იყო ძალიან ჭკვიანი და ახლა როგორ მოხდა მათი ქორწინება 1764 წელს, გაიცნო მან, ესე იგი, ახალგაზრდა ადვოკატი ჯონი და შეუღლდნენ, მაგრამ ჯონი ხშირად დადიოდა საზღვარგარეთ, ბრიტანეთშიც მუშაობდა და მან დაიწყო მიმოწერა მასთან. აძლევდა რჩევებს, რჩევებს პოლიტიკურს და ჯონი ძალიან კმაყოფილი იყო და იღებდა და სხვა წერდა: მე უშენოთ როგორ ვიმუშავებდი. აი ეს დაფიქსირებულია, მაგრამ მისი ესე იგი მოწინააღმდეგები და საერთოდ კაცები ქილიკობდნენ ამაზე, რომ ესე იგი უძახდნენ კიდევაც მისის პრეზიდენტს მას, და რომ როგორ იღებ შენ ქალისგან რჩევებს და ახლა რაღაცა ვერ წარმოედგინათ, რომ ქალი თქვათ ჭკვიანურ რჩევას კაც მისცემდა და ქალის ძალაში მათ არ ჰქონდათ რწმენა ესეთი. მაგრამ აბიგაილი გრძნობდა, რომ რაღაცა რიგზე ვერ იყო თქვათ უფლებების მხრივ და ძალიან თამამი წერილი მიწერა თავის მეუღლეს 1776 წელს. Ну ეს წელი ისიც ომის დაწყების, რევოლუციური ომის დაწყების წელია.
Da, ეს დამფუძნებელი მამები მუშაობენ კონსტიტუციაზე. Და აბიგაილმა მისწერა ესეთი წერილი. Იმედია მანდილოსნებს უფრო მეტად მოიხსენიებთ ამ კანონში, ვიდრე თქვენი წინაპრები, წერს მეუღლეს. Და ბევრ უფლებას ნუმისემთ მამაკაცებს. Ვინაიდან მაგათ თუ მიეცი ყველაფრის უფლება, ისე ყველა კაცი ტირანია. Ესე და თამამად წერს. Ეხა თან თქვენობით მიმართავდნენ მეუღლეები ერთმანეთს, წერილობით უფრო თამამად, ხო, ხო, გამოხატავდათ თავის ემოციას და ბოლო წინადადება თუ არ გაითვალისწინებთ მანდილოსნებს ამ კანონში ჩვენ მოვაწყობთ რევოლუციას და არ მივაქცევთ ყურადღებას კანონს სადაც ჩვენ მოხსენიებული არ ვართ. Ასე რომ რაღაც ცოტა მუხარის წერილიც იყო და ეხლა იმად გაეცინათ მეუღლესაც და მის კოლეგებსაც რა თქმა უნდა გაეცინათ და არაფრად ჩააგდეს ეს წერილი. Მაგრამ შემდგომ უკვე ამ წერილმა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა საერთოდ მთელ მსოფლიოში. Უკვე ეს იყო პირველი ამერიკელი ქალი, რომელმაც დაიწყო ქალთა უფლებებზე საუბარი პირველად. Და ესე რომ ეს წერილი იქცა რაღაცნაირად განხილვის საგანს. Იცი რა, ისინი იყვნენ უკვე მერე, ეს იყო მე-18 საუკუნის ბოლოს და ისინი მე-19 საუკუნის იდეოლოგიურად ისინი საერთოდ იყვნენ აბოლიციონისტები, ჯერ მონობას ებრძოდნენ პრინციპში და მერე რო გამოდიოდნენ სიტყვით და კაცები გამოხატავდნენ უკმაყოფილებას და წინააღმდეგობას, მიხვდნენ რომ ჯერ თავიანთვის უნდა ებრძოლათ, ანუ ქალების უფლებებისთვის. Anu erdroulat xdeboda ra monobis cinaamdeg da kalta uplebebis dasatsavat. Uqve es 19 saukunidan iqveba bolos. Ase rom es ojakhi iqo ragatsnairat samagalito pirveli amerikuli ojakhi prezidenti misi meugle ragatsnairat tanamshromlobden da Johnny itvalistsinebda meuglis rchevebs da namdvelat da arts rtsvenoda amitom aris Abigaili aseti mnishnolovani amerikis istoriashi garda rchevlis anu is aghiaris rogorts meuglis ყველაზე კარგი მრჩეველი და გარდა ამისა ის იყო ძალიან კარგი დედა. Მათ ყავდათ 6 შვილი, 3 ვაჟი, 3 ქალი. აბიგაილი იყო როგორც პრეზიდენტის მეუღლე, ასევე პრეზიდენტის დედა. მისი ვაჟი ჯონ კუინს ედემსი იყო მე-6 პრეზიდენტის ხათაშორის. ესე რომ არაჩვეულებრივი დედა იყო და მრჩეველი და ქალთა უფლებების, ასე ვთქვათ, თვის ბრძოლი დავარქვათ ამას უკვე რომ მოიხსენია ქალები უკვე ესეც ძიც ნიშნავდა მაშინ, იმიტომ რომ აბსოლუტურად არანაირი უფლება მაშინ ქალს არ ჰქონდა. ესე რომ ეს აბიგაელი არის ისტორიული პიროვნება და ძალიან მნიშვნელოვანი დიასახლისი. Ეხლა მეორე მინდა გამოვყო ელეონორ რუზველტი, მეორე დიასახლისი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ნამდვილად იმ ხრივ, რომ ეს იყო, ესე იგი, ფრენკლინ დელანო რუზველტის მეუღლე და ეს პრეზიდენტი მოგხსენოთ 3 ვადით იყო არჩეული და ეს იყო პირველი ლედი, რომელმაც ყველაზე დიდი დრო გაატარა აი ამ სამსახურში, ანუ 12 წელი იყო. Ხო, ესე იგი 1933-დან 55 წლამდე. Ეხლა ეს პიროვნება თვითონ ელეონორი დაიბადა ძალიან ძლიერ ოჯახში, მატერიალურად კარგი ოჯახი იყო ძალიან და ჰყავდა ძალიან ლამაზი დედა,
და ძალიან სიმპათიური мама. Ეხლა რატომ არის ეს აღსანიშნავი? Თვითონ არ იყო სილამაზით დაჯილდოებული აბსოლუტურად, ну, ესე აღიარეს. Და დედა მისი ძალიან წუხდა ამის გამო. Da, amitom dedam gadaçqita mistvis mietsa zalyan kargi ganatleba rom ragatsnerat amas gadaefara misi garegnuli naklovaneba ase vtkat da titonats amis gamo iqo zalyan morchvi morchvi da kho eseti bavshi iqo da magram zala shestsevda rom ragatsnerat ebzola amis tsinam da tavis tavshi ariqo dartsmunebuli amito da bevri ikitkha bevri metsadina da ragatsa intelektualurat zalyan ესეთი ცნობილი გახდა ამ წრეში ნიუ-იორკში დაიბადა და რაღაცა ამ სოციუმში ამბობდნენ რომ ეს ძალიან ჭკვიანი გოგონა არისო მიუხედავად ესეთი უცნაური გარეგნობა ჰქონდა ძალიან მაღალი იყო და ესე ცოტა უხეში იცით ალბათ თქვენ გარეგნულად ესე რომ ესე იზდებოდა და იყო ამ პრობლემაში და ამავე დროს დიდი ტრაგედია დაემართა გარდაეცვალა დედა და мама мама ალკოჰოლს მიეძალა უსიამოვნებაც ჰქონდა დედასთან საბოლოოდ გარდაიცვალნენ და ძმაც გარდაეცვალა როცა იყო 10 წლის და მისი აღსდა იკისრა ბებია ну რომ დაეკ ვიწყებინა ეს ტკივილი რაღაცნაირად და შემსუბუქებინა ინტენსიურ მეცადინეობაზე და კითხვაზე გადაერთო. მაშინდელი კარგი ოჯახის შვილები ყოველთვის განათლებას სახლში იღებდნენ კერძო მასწავლებლებთან 15 წლამდე მას ყავდა კერძო მასწავლებლები რის შემდეგაც გაუშვეს ინგლისში ძალიან ცნობილ კოლეჯში. Am კოლეჯში მან მიიღო მეტი დამოუკიდებლობა, რაღაცნაირად ჩამოყალიბდა უფრო, ვინაიდან კოლეჯის დირექტორი იყო სუვესტრი, მადმუაზელ სუვესტრი, რომელმაც დიდი როლი ითამაშა მის ჩამოყალიბებაში. Მას ასწავლიდნენ ენებს, თქვა ცეკვას, მუსიკას, მაგრამ არ ასწავლიდნენ ისტორიას, გეოგრაფიას და ფილოსოფიას. Ამ ქალმა მას კერძოდ შეასწავლა ეს საგნები და ჩამოუყალიბა რაღაცნაირად სოციალური პასუხისგებლობის გრძნობა და ისეთი რაღაცა დამოუკიდებლობის გრძნობა, ესე რომ მერე სულ ემადლიერებოდა და მართლა იქცა ძალიან ესეთ ჩამოყალიბებულ განათლებულ ქალად, რომელიც დაბრუნდა ნიუ-იორკში და ჩაერთო ამ სოციალურ აქტივობაში. ვინაიდან ახლა არ გამოირჩეოდა სილამაზით, არ უყვარდა წვეულებებზე სიარული, მაგრამ უწევდა მაინც, იმიტომ რომ სოციუმის წევრი იყო. Და ერთ-ერთ წვეულებაზე ერთ-ერთმა ვაჟმა შეამჩნია, რომ მას არავინ არ იწვევდა საცეკვაოდ, შეეცოდა და გამოიწვია საცეკვაოდ, ეს იყო ფრენკლინ დელანო როზველტი. Ხო, რამდენიმე წლის შემდეგ მატარებელში შეხვდნენ შემთხვევით კიდევ ერთმანეთს და რაღაცა ეს საუბარმა გაიტაცა ორივე და ერთმანეთი მოეწონათ. Შემდეგ რამდენჯერმე კიდე შემთხვევით შეხვდნენ და 1903 წელს დაინიშნენ. Თუმცა ფრენკლინის დედას არ უნდოდა ეს ამბავი მომხდარიყო, იმიტომ რომ თვლიდა რომ ეს არ იყო კარგი პარტია და მისი შვილისთვის უნდოდა უფრო უკეთესი. Საერთოდ დედამთილებმა ხო და თვლიდა რომ ჯერ მზად არისო საქორწინოდ მისი ვაჟი. Არიყო დიდი განსხვავება 1905 წელს იქორწინეს საბოლოოდ. Და მათი პარტნიორობა იყო ძალიან ესეთი გამორჩეული და აი სხვა პრეზიდენტების და დიასახლისებისგან ძალიან განსხვავდებოდა, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც პოლიტიკური ურთიერთობა და ძალიან ძლიერი თანაც. მაგრამ
იცი ხომ გვერდში ედგა ელეონორი მეუღლეს პოლიტიკურ ამბებში აი ახსნი როგორ მაგრამ პირადი ურთიერთობა არა ეწყო იმ ხრივ რომ ესე იგი 1918 წელს ელეონორმა აღმოაჩინა გაიგო წერილის მეშვეობით რომ მის მეუღლეს ჰქონდა ურთიერთობა მის საკუთარ მდივანთან სოციალურ საკითხებში ხო ლუსი იყო ესეთი რომლის მიმართაც ესე იგი პრეზიდენტს ჰქონდა სიცოცხლის ბოლომდე ძალიან დიდი სიყვარულის გზნობა გაუჩნდა ნუ მაგრამ ნუ ეს რა თქმა უნდა დიდი დარტყმა იყო ელეონორისთვის ფსიქოლოგიური მორალური და ის თვლიდა რომ ქალისთვის საზოგადოებრივი და პირადი ცხოვრების წარმატება ის შეთავსება შეუძლებელი იყო რაღაცა ესე დაასკვნა და მაგრამ მაინც შეინარჩუნა ოჯახი მათაც 6 შვილი ყავდათ 3 ქალი 3 ვაჟი და ჩათვალა რომ განქორწინება დიდ დარტყმას მიაყენებდა მისი მეუღლის კარიერას და ყველანაირად გვერდში დაუდგა მას და ამას დაემატა ის რომ 1921 წელს დაემართა პოლიომიელიტი რუზველს და დაინვალიდდა ხო ამიტომ ეს უკვე მისი აქტივობა ამხრივ შეიზღუდა მაგრამ ელეონორმა გადაწყვიტა გვერდში დადგომოდა ყველანაირად ფიზიკურად ეხმარებოდა მორალურად და შეუნარჩუნა მას ეს ჩართულობა კონტაქტები ხალხთან აბსოლუტურად ყველანაირად იმიტომ რომ მას წამდა რომ ეს იყო ძალიან კარგი პრეზიდენტი და თუ ამ პრეზიდენტს არ მიეცემოდა საშუალება რომ თავისი მისია ბოლომდე შეესრულებინა მოგეხსენებათ ეს იყო მეორე მსოფლიო ომის პერიოდი და რომ არა რუზველტი თვლის ბევრი რომ შეიძლება ამერიკის ბედი სხვანაირად ესე იგი დაგვირგვინებულიყო ეს სხვანაირად ეს ყველაფერი და არა იმით რომ მან ჯერ ერთი ევროპა და ამერიკა შიმშილს გადაარჩინა თავისი ახალი კურსით ხო ეს ნიუ დილ რომ არის და მეორეც აცილა მეორე მსოფლიო ომს და აი რომ გაცილებოდა შეიძლება მისი თანადგომა მოაკლდებოდა და აი კიდევ მოგიყვებით რატომაც იმ დღიდან გახდა თუ არა დიასახლისი ის ჩაერთო სხვათშორის ადმინისტრაციულ საქმიანობაში თუმცა თავიდან ეგონა რომ თუ გახდებოდა პირველი ლედი მას ხელი შეეშლებოდა თავის სოციალურ საქმიანობაში, რასაც ეწეოდა ნიუ-იორკში ის გათხოვებამდე და ძალიან აქტიური იყო, სულ მეცადინეობდა კიდე მუშაობდა, მაგრამ ჩაერთო ადმინისტრაციულ მუშაობაში და რასაკეთებდა, დაიწყო მოგზაურობა შტატებში, ყველა შტატში ჩამოკარდაკარ, ესე იგი ჩამოივლიდა, ნახავდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავში თუ იყო პირი, ან სოციალურად დაუცველი, აი ძალიან გულთან მიქონდა სოციალურად დაუცველი ხალხის ბედი და ცდილობდა დახმარებოდა მათ. მერე ჩამოვიდოდა და მის მეუღლეს მოახსენებდა სიტუაციას, ესე იგი რომელ შტატში რა ხდება და იწყებოდა ჩართვა მისი დახმარების კუთხით. ის წერდა სტატიებს, რადიო გადაცემა ჰქონდა, თვითონ ფიზიკურად ეხმარებოდა ესეთ ოჯახებს. გარდა ამისა, ის ქალების თანასწორობითაც დაინტერესდა რაღაცნაირად ეს ამბავიც აწუხებდა მას, რომ ქალებს არ ჰქონდათ უფლებები იმდენი და პირველმა მოიწვია პრესკონფერენციები ქალი კორესპონდენტების ჩართულობით, იმიტომ რომ იმ დროს აკრძალული იყო ქალების დასწრება კონფერენციებზე. ამიტომ ამან შემოიტანა ეს პირველად. მე აი ამ ახალ კურსში იყო დიდი წვლილი მისი. მან ქმარს შესთავაზა შემოეტანათ ესეთი პროგრამა ესე იგი სოციალურად დაუცველებისთვის საკვები დარიგება და კიდევ ეს უმუშევრო
დაძლევა სამუშაოს მიცემა ხალხისთვის. Ანუ ეს ორი რეფორმა აი ამ კურსის იყო მისი ავტორობით, ხო, განხორციელებული იყო. Ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი ესეთი ჩართულობა. Ეხა რა მოხდა? Მესამე ვადით არჩევა თვითონ პრეზიდენტს უნდოდა, მაგრამ ეს არ გამოვიდოდა რომ თვითონ წამოეყენებინა თავისი კანდიდატურა, ამიტომ არაძლევდა, ეს ერთადერთი ხო შემთხვევა იყო და თხოვა ელეონორს რომ წასულიყო შეკრებაზე, სადაც ხდებოდა კანდიდატების დასახელება. Ისიც წავიდა, დაასახელა და სხვათა შორის მიიღო თანხმობა. Იმიტომ რომ ხალხს ძალიან უყვარდა ელეონორი. Გამორჩეული იყო რატომ? Იმიტომ რომ ის ამ შეჭირვებულებს, ღარიბებს, უბრალო ხალხს მაქსიმალურად ეხმარებოდა. Და ამიტომაც სრული კარტბლანში მიიღო და მესამე ვადით აირჩიეს რუზველტი და პოლიტიკოსები ამბობენ რომ აი ამ მის მხარში დგომა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, აი ამიტომაც რომ მესამე ვადით ისევ აირჩიეს და ფაქტიურად მეორე მსოფლიო ომის მოგებაში მან დიდი როლი როგორც ყველამ ვიცით ითამაშა ამერიკამ და აი ამ ხრივაც მისი ესეთი თქვათ ამერიკის ბედის დაყენება პირველ პლანზე და მისი პირადი ცხოვრების გვერდზე გადადება ასე ვთქვათ მოხდა, იმიტომ რომ მან მტკიცედ გადაწყვიტა რომ თავისი ქვეყნისთვის უნდა ბოლომდე ემსახურა და ეს დიდი როლი ითამაშა მან რა თქმა უნდა ამაში. სხვათა შორის ის იყო მეხუთე თაობის ბიძაშვილი რუზველტი. შეიძლება გაგონილი გაქვთ თქვენ, ხო? Და როდესაც ელეონორა, ხო, და ქორწინების დროს ესე იგი ბიძამისმა, მას მშობლები აღარ ყავდა, ბიძამისმა ჩააბარა მისი თავი რუზველტს ქორწინების დროს. Ну, а ესეთი რაღაცა გამორჩეული პარტნიორობი ხასიათდება მათი ცოლმქრობა, ურთიერთობა და ისტორიაში შევიდა მართლაც როგორც ერთ-ერთი ძლიერი პირველი ლედი ელეონორი. Ეხა მესამე დიასახლისი ჟაკლინ კენედი მინდა განვიხილოთ, იმიტომ რომ ერთი მეორეს არ გავს. ოთხივე არის განსხვავებული და ოთხივე არის ძალიან ცნობილი და ისტორიაში შესული. ეხა ეს ჟაკლინ ლი ბუვიე, მისი წარმომავლობა იყო ნაზავი ინგლისურის, ფრანგულის და ირლანდიურის, ხო. და ისიც დაიბადა შეძლებულ ოჯახში. მას ჰქონდა ძალიან უზრუნველი ბავშვობა, ყველაფერს უსრულებდნენ, მაგრამ ამავდროულად მისი გარდამავალი ასაკის პერიოდი უკვე სხვანაირი იყო, რადგან დედამისი გაცილდა მამას. მამას ჰქონდა ურთიერთობა ოჯახის გარეთ ქალებთან და ეს ძალიან იშვიათი იყო ეს მაშინ. ჯერტი გაცილება სხვა შორის მე-20 საუკუნის პირველ ნახევრამდე ამერიკაშიც არისო, ასე ვთქვათ, დაშებული ეკლესიაც ძალიან დიდ დროს თამაშობდა ამაში და მითუმეტეს კათოლიკეებში, ისინი კათოლიკეები იყვნენ. გაცილება ეს აბორტიცით ეს არის ვთქვათ კათოლიკეებისთვის ესეთი მიუღებელი იყო ყოველთვის. ხო, ამიტომ აი ეს მომენტიც საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ჟაკლინი გამხდარიყო უჩათხრობილი და სევდიანი, თუმცა ბავშვობაში იყო ცელქი, გიჟმაჟი ესეთი ბავშვი და მას პრობლემურ ბავშვს უწოდებდნენ, იმიტომ რომ მისი განვითარება წინ უსწრებდა მის ასაკს სკოლაში და მალე ბეზდებოდა გაკვეთილს ჯდომა. ამიტომ ხელს უშლიდა გაკვეთილს და მასწავლებლები ამაზე გამოთქვამდნენ გულისწყრომას. ანუ ყველაფერს ხედავდა უკვე, რაც უნდა აეხსნა მასწავლებელს და ცელქობდა.
Ho, magram, ai șemdrom, cu masă se tisevdia, nic lebi conta, magram, bașo bida, noc nebobda, gamhtari, opirveli ledis, hoćeš să-ți bergan ceria. Ai huti exit sasak idan, conta, ragasnarat, ceade boli. Ai sambavi, ho, tavis, mersiere bașiror, izgamo video da pirveli ledi. Nu martlat, ai rahat, ne reteze mohtaiha. Brogori o misi ganatleba, man nu erzom pedagoge bihavda, șemte că șevida New York is ertert carg college, ami șemte că Paris ertitele is salada, ciamovida Washington și George Washington is universitate. Dam tavra pranguli literaturis program studenti iqo. Svata shurisis danishnuli iqo am dros. Ara es Jacqueline. Danishnuli iqo, mara ro gaitsno John Kennedy imdenat moixibla ro erti danakhvit sheuqvarda. Da uari utkhra tavis sakmros da daiqo shekhvedrebi Johntan. Magram pirveli shekhvedridanve Ho, ese, eginit ceulebrivi, adamiene piaria. Eha, pirueli șehodridan, mihtarom, esca, corțineva, misimoț odebari, om, Johnis. Nu, zalian bevrkaltan, condo urtierto, ba da, amazis, hoćoris, moguiane bitvitui, neho, bev. Arsebobs mosazreba, ratomats konda amdeni urtiertoba, amden svadasva kaltan. Es icoda, mihta, Jacqueline, ro, es ari iqo iseti stabiluri adamiani, magram imdenat sheuqvarda, rom tavis gznobebs uari ver utkhra. Ესე იგი, უკითხავდა, უთარგმნიდა ფრანგულ წიგნებს, ეხმარებოდა წერას, ძალიან ინტელექტუალური იყო საოცრად ჟაკლინ. Ჯონს ეძახდნენ Jack and Jackie, ისე, ხო, ხო და ეხმარებოდა ზურგი როცა ატკირდებოდა თავის кейს უტარებდა. ეხა ზურგი რატო ტკიოდა? მას ჰქონდა თანდაყოლილი სხვაშვის Edison disease, Edisonის დაავადება ხერხემლის. ეს 20 წლის ასაკში Harvard-ში რო სწავლობდა, მაშინ აღმოაჩნდა. Ეს არის ესეთი ნერვიული დაბოლოებების და კუნთების დასუსტება, რაც მოდის რაღაც თავის ტვინის რეცეპტორებიდან. Მოკლედ ძალიან ესეთი რთული დაავადება პროგრესირებს ნელა, მაგრამ იცის ხერხემლის ტკივილი საოცარი და დრო და დრო ჯონს ჰქონდა ხოლმე აი ეს ძალიან დიდი ტკივილი. Ასხაჩურს ორი ოპერაცია გაუკეთეს და მაინც ეს ისეთი რთული დაავადებაა, რომ მაინც ჰქონდა ეს ტკივილები და ჟაკლინი ამ დროს ჩანთასაც კი кейს უტარებდა და ეხმარებოდა წერაში, კარგად წერდა, თვითონ ჟურნალისტი იყო, უთარგმნიდა ფრანგულ წიგნებს და მოკლედ ძალიან კარგი კანდიდატურა იყო დიასახლისობისთვის, ასე იფიქრა ჯონმა. Მიუხედავად იმისა, რომ თვითონ არაპირებდა ცოლის მოყვანას და მამამისმაც ურჩია, შენ თუ გინდა კარგი კარიერა შეიქმნა, უნდა აუცილებლად ქორწინებაში იყო და გადაწყვიტა და მოიყვანა ცოლად. Ну, ეს მოხდა 1953 წელს და მთელი პრესა აჭრელდა, ეს იქცა ერთ-ერთ ულამაზეს ოჯახად ამერიკაში, ახალგაზრდები, ლამაზები, ჭკვიანები, ну, ძალიან პოპულარულები იყვნენ. Აი, ასე შეუღლდნენ. Ახლა ეს ჟაკლინი ისეთი დიპლომატიური მონაცემებითაც გამოირჩეოდა, რომ აი ამ თვისებამ ხელი შეუწყო იმას, რომ ამერიკა გამხდარიყო ძალიან პოპულარული ისევ მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ საერთაშორისო იმიჯი ამ 1960-იან წლებში ცოტა დაცემული იყო ამ ქვეყნის. Რატო? Იმიტომ რომ ამ დროს იყო ეს სამოქალაქო უფლებებისთვის ბრძოლა, ვიეტნამის ომი იყო, რასული ამბები, ეს დისკრიმინაცია და აი
ai zustat am dros movida Johnny da es ucebeseti charismatuli ჭკვიანი prezidenti რომელმაც პირობა დადოთეთ სახლში რომ მე აღვადგენ ამ ქვეყნის საერთაშორისო იმიჯს და ხალხმა აიტაცა ეს ლოზუნგი და ნუ მოკლედ ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა ეს ოჯახი. Და ჟაკლინი უმცირესობას ელაპარაკებოდა იტალიურად, ესპანურად, ფრანგულად. Ну, ესეც ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენდა. Და მოგზაურობდა ყველგან, ქმრის გვერდით იყო და Johnny ამბობდა რომ ის ყოველთვის უფრო მეტად ახდენს გავლენას მოგზაურობისას ვიდრე მეო. Ხო, ესე ამბობდა. Იმიტომ რომ ხალხი რაღაც უცებ მოიხიბლებოდა, ხო ლამაზი იყო, მერე ტრენდი დაამკვიდრა, მოდის თავისი ქუდები გახსოვთ თქვენ ესა და ხო ეს ფრანგული სტილი ძალიან ლამაზი იყო, ცხენზე კარგად იჭდა ძალიან ესეთი ტანი ქონდა, კი და ენები და ეს ყოფილი და მოაწყეს ტური ევროპაში. Ისინი როდესაც წავიდნენ საფრანგეთში, დეგოლმა, შარლ დეგოლმა თქვა რომ აი ეხლა უფრო მეტი ნდობა გამიშდა ამერიკის მიმართო, რატო ჟაკლინმა მოხიბლა ეს კაცი იმდენად თავისი ცოდნით საფრანგეთზე. Საფრანგეთის ისტორია, ყველაფერი იცოდა, პოლიტიკა. Ну მოიხიბლა ეს ადამიანი და გამტკიცდა ამის მერე ურთიერთობა სხვა შორის ამერიკას და საფრანგეთს შორის. Და აი ეს სადაც მიდიოდა ჟაკლინი აღძრავდა ხოლმე კეთილ განწყობას უცხოელებში ამერიკის მიმართ. თავისი აი ამ ქარიზმით, თავისი ენების ცოდნით და იცოდა სხვადასხვა კულტურები, სხვადასხვა ეროვნების ხალხების კულტურები ძალიან კარგად. Გარდა ამ დიპლომატიური მონაცემებისა, მას ნუ ძალიან უყვარდა ამერიკის ხელოვნება და ისტორია. Და ამან განაპირობა ის, რომ მთლიანად შეცვალა თეთრი სახლის ინტერიერი. Ავეჯი ოთახების სურათები აბსოლუტურად, რატომ? Მაშინ შეიძლებოდა დათვალიერება თეთრი სახლის, ყველას უშვებდნენ. Თეთრ სახლში, ნუ ტერორისტული აქტების მერე აიკრძალა. Da, ეს ხალხი რო შემოვიდოდა უფრო ესე იგი პატრიოტული გრძნობა დაეუფლებოდა მათ ამერიკის მიმართ, რადგან აი ეს ხელოვნების ნიმუშები, სურათები შეიძლება რაღაცა საოცარი ინტერიერი შექმნა. Გარდა ამისა, მან დაარსა საბავშვო ბაღი თავისი პატარა გოგონასთვის. Ორი შვილი ყავდათ, ბიჭი და გოგო და 10 სხვადასხვა უმცირესობის წარმომადგენელი ბავშვიც შემოიყვანა და ამ ბაღში დადიოდნენ თავის შვილთან ერთად. Ну, აი ამ ამბავმა კიდე ფურორი მოახდინა, რომ თეთრ სახლში უმცირესობის წარმომადგენელი ბავშვები ისხდნენ მათ შვილთან ერთად საბავშვო ბაღში. Და კიდევ ხალხის სიყვარული მოიპოვა იმით, რომ მას პირველი შვილი შეეძინა 1957 წელს. Ანუ 4 წელი და ეშლებოდა მუცელი, დაკარგა ბავშვები, იმიტომ რომ დაყვებოდა ქმარს კომპანიის დროს დაფრინავდნენ. Სულ თვითფრინავში იყო და აი ამის გამო ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა. ორჯერ დაკარგა ბავშვი და ხალხმა ეს ამბავი მიიჩნია, მათ რომ ის იყო ერთგული ქმრის, ქვეყნის და ამომრჩევლებსაც იზიდავდა ამით და მათი რიცხვიც იზრდებოდა. ესე იგი ძალიან ჭკვიანი და ესე იგი პოლიტიკურადაც მოაზროვნე იყო. დეგოლის მერე სხვათაშორის ძალიან საინტერესო ფაქტია, სამიძე ჩავიდნენ ვენაში. Იქ გაეცნო ნიკიტა ხრუშოვი. Და ამ ნიკიტა ხრუშოვს ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჟაკლინმა. Და როდესაც მოკლეს კენედი 1963 წელს, მან წერილი მისწერა ხრუშოვს. Მე გთხოვთ ერთგული დარჩეთ
birtuli testis gaukmebis sadmi, romelic mohtata, ikam de mat gaukmes, hoicite sambave, helșek rulebada, roguri gavlena mohti, namt, eril, mahrușov, zehla, sustatarician, magra, ai spiradi. Cerili ro promet gavlenas moaxten da vidgire eseti oficialuri ganzxadeba amashi qvela tanxdeboda ese rom a es gamorcheuli diasakhlisi amtvisebitats tats gamoircheoda rom a eseti ragas diplomatiuri kavshirebi konda mas liderebtan sva sva kveqnis lidertan magram ekha meore ambavia kide Pirat urtiertobaši, masac didi ganztebi konda. Imtom rom, John Kennedy mainz aherxebda kalebtan urtiertobas. Da sxvatashoris is ambobda ro adamiani, adamians ver shetsvlio, kats ver shetsvlio. Ar vici, rogorits aris, aris, magram იმდენად უყვარდა მას, რომ სულ აი ეს გაღიმებული ხალხში გამოდიოდა, მიუხედავად იმისა, რომ დიდ განცდებში იყო სახლში. Ხო, და არ გაცილდა. Ჯერ ერთი იმიტომ, რომ თავისი ამბები ახსოვდა, მისი მშობლები რო გაცილდნენ, ამან ძალიან დიდი დაღი დაასვა მის ბავშვობას და განცდებში იყო სულ და ფიქრობდა რომ ბავშვები ასევე იქნებოდნენ ამ განცდებში მისი. Და მეორე კიდევ ფიქრობდა ქვეყანაზე, რომ ხალხს იმდენად უყვარდა ეს წყვილი და ნუ აი პირდაპირ რაღაცნაირად რომ მოკლეს კენედი, იცი თქვენ ფილმებიც გაქვთ ნანახი, ისეთი ტრაური იყო. Ამ დრომდეც ითვლება რაღაც გამორჩეულ საყვარელ პრეზიდენტად კენედი. Da, იცოდა მან რო გაცილებოდა, ხალხი არაპატიებდა კენედის და მისი რეიტინგიც დაეცემოდა, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც იდეალი ოჯახი მათთვის, მოდელი. Თანამედროვე ლამაზი ჭკვიანი ხალხი და ლამაზი ბავშვები და არ უნდოდათ რომ გაეგოთ რომ მიატოვა Kmarma, Jacqueline, Bavshebi, ragats es iknebodo zalyan tsudi matvis. Ekha meore momentia ai ak kidev. Kho ekha randomne sitqit kho ar daigalet. Esa Hillary-zets randomne sitqit vitqe es kidev svanairi gamorcheuli diasakhlisi iqo. Kho svatchoris თავისი კამპანიის დროს ბილ კლინტონმა თქვა, რომ two for the price of one, ანუ ორი ერთის ფასათო. Ანუ თანა პრეზიდენტებს უწოდებდნენ, იმდენად აქტიური იყო ჰილარი, ხო? Da, nu, ეს ცალკე, ხო, ეს ცალკე თემა არის და თავიდან ეს დაიბადა ძალიან ისეთ ოჯახში, ჰილარი საშუალო ფენის ოჯახში მეორე მსოფლიო ომის მერე 1947 წელს და მშობლებს აი ეს მეორე მსოფლიო ომი გამოვლილი რო ქონდათ, ბავშვებს შეაგონეს ესეთი ბრძოლა, პატრიოტიზმი, ნუ აი ესეთი სულის იყო თვითონ ჰილარი, რომ ყველა ადამიანს უნდა ებრძოლა საზოგადოების განვითარებისთვის, დახმარებისთვის, რაღაცა ესეთი ძლიერი ქალი იყო და რო გათხოვდა თავის გვარზე დარჩა. სხვა ჩვენს მისი კრიტიკოსები აკრიტიკებდნენ, რომ არ გადავიდა ქმრის გვარზე. Ოღონდ როდესაც ბილი გახდა გუბერნატორი არკანსასის, მაშინ გადავიდა. ესე იყო ჰილარი დაიან როდამ, ხო, და მერე უკვე კლინტონიც მიიმატა. Ну, ეს ქალი იყო თავისი პრინციპების ერთგული ყოველთვის. Სხვა შორის მან დაამთავრა ჩიკაგოში, დაიბადა ილინოისში, მან დაამთავრა უელსლი
ძალიან კარგი კოლეჯი და ვაშინგტონში ცხოვრობს იქ გაიცნო ბილი და იყო რესპუბლიკელების სტუდენტი რესპუბლიკელი ახალგაზრდების კლუბის თავმჯდომარე მაგრამ Martin Luther King-ის I have a dream ცნობილი რო მოისმინა მან დათმო თავისი პრინციპები რესპუბლიკელების და გადავიდა დემოკრატებში. Ანუ და ბოლომდე დემოკრატები ხო რიგებში იყო და ის იყო ვიეტნამის ომის წინააღმდეგ მებრძოლ ახალგაზრდებს შორის და ასე შემდეგ. Მან დაამთავრა ძალიან პრინციპული ქალი იყო და მან დაამთავრა იელის სამართლის სკოლა. მაგრამ დაამთავრების მერე ხო და კლინტონიც იქ იყო, კი, მაგრამ რო დაამთავრა იურისტად არ დაიწყო მუშაობა, დაიწყო მუშაობა ბავშვთა ფონდში. დადიოდა კარდაკარდა აი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს, ვისაც განათლება, საშუალება არ ჰქონდათ მშობლებს თქვათ, ხო? აი ამის აღრიცხვა მოახდინა და საბოლოოდ შემდგომ ამ მონაცემებმა შეუწყო ხელი ახალი კანონის მიღებას, რომლის მიხედვითაც ყველა შტატი ხელს უწყობს ახლა აი შეზღუდულ ხო ამ პირებს რომ მიიღონ განათლება. ეს ძალიან დიდი იყო მისი დამსახურება. შემდეგ ჩავიდა არკანზასში და შექმნა ბავშვების და ოჯახების ადვოკატურა პირველი. ამ შტატში ჩავიდა კლინტონიც, რომელიც იწყობდა თავის პოლიტიკურ კარიერას. Და შეუღლდნენ 1975 წელს. ხო და განაგრძეს თავიანთი საქმიანობა. დღიდან არჩევისა კლინტონმა შექმნა, ესე იგი, ჯანდაცვის პროგრამაზე, რეფორმაზე მომუშავე კომისია, რომლის პრეზიდენტათაც დაასახელა ჰილარი. Და ეს იყო პირველი ნაბიჯი, რომ მისმა კრიტიკოსებმა დაიწყეს გაკრიტიკება მისი ქალი არ უნდა ერეოდეს, ესე იგი, პოლიტიკაში, ქმრის საქმეებში. ხო, მაგრამ ამას არ აქცევდა ჰილარი ყურადღებას. ეს რეფორმა მართალია ჩავარდა, მაგრამ ამის მერე მან დაიწყო ქალების უთანასწორობის წინააღმდეგ ბრძოლა და ის მოგზაურობდა მესამე მსოფლიოს ქვეყნებში. ბავშვების და ქალების ემისარი იყო ფაქტიურად და ეს ძალიან მოეწონა ამერიკულ საზოგადოებას. მან ბევრი ისეთი პროგრამა შეიმუშავა, მაგალითად ჯანდაცვის დაზღვევის პროგრამა ბავშვებისთვის, მშობლებს როცა არ შეეძლოთ თქვათ ჯანდაცვის ხო პროგრამაში ჩართვა ბავშვების. ეს იყო და მისი თვითონ თვლის რომ ყველაზე დიდი მონაპოვარი იყო შვილად აყვანა და ოჯახური კეთილდღეობა, ესეთი კანონი მიიღოს. აი შვილად აყვანის ამბებში მას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, ეს კანონი გაიტანა ფაქტიურად მან. ხო, აი მანამდე რაღაც დაბრკოლებები არსებობდა და ესე იგი აი სოციალურ პროგრამებზე მუშაობდა ეს ძირითადად ბავშვები, ქალები, ხო და აი ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ მხრივ, მაგრამ იქაც პირადი ამბები ისევ გახდა პრობლემური, იქ მონიკა ლევინსკის ამბავი, ხო, სკანდალი. ხო, და ეს ძირითადად მას ჰილარი წერს, რომ მისი მოწინააღმდეგები, ანუ რესპუბლიკელების ამბავი იყო. მათ რო ვერ მოუარეს, ვთქვათ, ვერანაირად პოლიტიკურად გადავიდნენ პირადულზე, ხო, და ამაში ჩართეს მედია ძალიან მწვავე. სხვათა შორის, ამერიკის საზოგადოებას, ამერიკულ საზოგადოებას მაინდამაინც არ მოეწონა ესეთი გაშუქება ამ ამბის ზედმიწევნით. ისინი ამბობდნენ, რომ ნუ ხალხი ამბობდა, ადამიანს აქვს ბევრნაირი, ხო, სხვადასხვა მხარე და ეს ადამიანი ჩვენი ძალიან კარგი პრეზიდენტია, ესე იგი, ეკონომიკა აიყვანა ძალიან კარგ ნიშნულზე და
Nu ești misip iradi sacmia, bozdabos, nu vreau să iese ni gabraznero, tuiliaro, guars, halstorem, iese i cam deci, tocat, ai Kennedy ambebzeci, ci tramohta, Kennedy zdros, media are cu ce te activuri. Kennedy se tavisi campanii armoeba mohta, pirvela, troce televizori, televizorii masiurat, comunicația mohta mașin. Kennedy strus. Da, ma nicio darom, jurnaliste, ძალიან საფრთხილო ხალხი იყო და ამიტომ მედიასთან ძალიან კარგი ურთიერთობა ქონდა. Ამიტომ მისი ურთიერთობა იგივე მონროსთან, მერლინ მონროსთან, ეხა თანამედროვე ეპოქა რო ყოფილიყო, ყოველი დეტალი იქნებოდა აღწერილი და ასახული მედიაში, მაგრამ იმ დროს ეს იცოდა მხოლოდ გარემოცვა მისმა და ესეთი აფიშირება არ მოხდა. Და რასწორია, ხალხი მოტივირებული იყო სხვა საქმეებზე, იქ ვიეტნამის ომზე, იქ რასული ის სამოქალაქო უფლებები და იცახნენ, რომ ეს მაგისი პირადი საქმეა. Და სხვათა შორის National Geographic-ის ერთ-ერთმა კორესპონდენტმა და სხვა მკვლევარებმაც, ესე იგი, ახსნეს, რატომ იყო ესეთი მექალთანე, ვთქვათ, კენედი. Პირველი იყო ის, რომ მამამის ჰქონია რაღაც ურთიერთობა ესეთი და დედასთან უსიამოვნება და რაღაცნაირად ესა. Მერე ჰქონდა საშინელი ზურგის ტკივილები და აი დიდი ემოციების. Მერე რაღაცნაირად არ ვიცი, ხო. Მერე სიკვდილს ჩახედა თვალებში. Ფაქტიურად მაგიტომ უფრო აირჩიეს, ეს იყო პირველი კათოლიკი დემოკრატი. ესა და კათოლიკი არ ყოფილა აქამდე პრეზიდენტი და რატომ აირჩიეს, აი ეს ტორპედო რო აფეთქდა. Მეორე მსოფლიო ომის დროს ეს იყო იქ და რაღაც სასწაულებრივად გადაურჩა სიკვდილს და თან მოახერხა, რომ რაღაცა რამდენიმე გადაარჩინა სხვაც და ნუ ეს ჩათვალე საგმირო საქმეთ ხალხმა და უფრო ამიტომ მისცეს ხმა. Da, აი ეს კვლევარები ფიქრობდნენ, რომ ეს ემოციები, ეს აი სიკვდილს რო ჩახედა თვალებში, აი რაღაცა ეს ამდენი მოზღავებული ემოციაც შეიძლება არის მიზეზიო ამისი, მაგრამ ოგეობნებით მაშინდელი მედია ესეთი ჩასაფრებული არ იყო. ეს მოხდა 30 წლის მერე კლინტონების დროს, ხო? აი უკვე მაშინ მედიამ გააშუქა ეს დეტალები, ეს ყველაფერი და ხალხი მაინდამაინც კმაყოფილი არ დარჩა, იმიტომ რომ პირიქით მედიის მიმართ გამოხატეს რაღაცა გულისწყრომა, რომ ეს არ იყო საჭირო. Ხო, და ხშირად მერე ეს ხალხის აზრი იყო, იცი რა, ესენი ჩვეულებრივი ადამიანები და კაცები არიანო, ხო, არ არიან წმინდანებიო, ეს პრეზიდენტებიო, ჩვეულებრივი ხალხი, მაგრამ თუ ჩვენ მოგწონს როგორც პრეზიდენტი მისი საქმიანობა და თქვათ ჩვენი კეთილდღეობა კარგ დონეზეა, ამიტომ მაინდამაინც დიდი ყურადღება არ მიუქცევიათ ამისთვის. ეს უკვე მერე 90-იანი წლების მერე კლინტონის სკანდალის მერე გახდა მედია უფრო ჩასაფრებული. ესეთი, ნუ იცით ბრიტანეთშიც ახლა რა ხდება ამ პაპარაცების შედეგები, ხო, მათი მოღვაწეობის. Ხო, ასე რომ აი ეს ოთხი ლედი, პირველი ლედი იყო ყველა სხვადასხვანაირი, მაგრამ ოთხივე თავისი დიდი წვლილი შეიტანა ამერიკის პოლიტიკაში, ისტორიაში. სხვადასხვანაირი იყო, მაგრამ ისინი პოლიტიკაშიც ზეგავლენა მოახდინეს მათ მეუღლეებზეც. დრო და დრო ახდენდნენ ზეგავლენას და მკვლევარები ამბობდნენ, რომ ესე რომ არ ყოფილიყო, შეიძლება ამერიკის ისტორია სხვანაირად წავიდოდა, იმიტომ რომ წინ ყოველი გამოჩენილი კაცის უკან დგას გამოჩენილი ქალი. ეს აქვთ მაგათ ესეთი ფრაზა ამერიკელებს. ამიტომ დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ყოველთვის დიასახლის ისინი. ხო, ხა
სხვა დიასახლისებიც, მაგალითად მამა ბუშის მეუღლე ბარბარაც იყო ისეთი ქალი, ხო, რაღაცა ძალიან გვერდში მდგომი. ნენსი რეიგანი, სხვა შორს, ნენსი რეიგანი ცნობილი იყო იმით, რომ ნარკომანის წინააღმდეგ იბრძოდა ახალგაზრდებში, რომ რაღაცნაირად პრევენცია მოეხდინა. მაგალითად მერი ლინკოლნი დაკავდა იმით, რომ მონობისგან განთავისუფლებული აფროამერიკელების მდგომარეობა გაემჯობესებინა. Კი განთავისუფლდნენ მონობისგან, მაგრამ მერე ძალიან ცუდ დღეში იყვნენ, ხო, მაინც იყო დისკრიმინაცია და მერიც ესე ეხმარებოდა მათ. Ანუ ეს ჰილარი სოციალურ ამბებში, ქალთა უფლებების დაცვაში, აბიგაელი დაიწყო საერთოდ პირველმა დაიწყო ლაპარაკი ქალების უფლებების შესახებ, ხო? ელეონორი უაღრე ყველაზე აქ და სხვა ჯერ ელეონორი აღიარეს როგორც ყველაზე საუკეთესო პირველი ლედი ხუთჯერ ამერიკაში, იმიტომ რომ ნუ აი რუზველტთან ერთად პირდაპირ საგმირო საქმეები ჩაიდინა, მესამე ვადით აირჩიეს რუზველტი. Da, იმიტომ რომ ამბობენ რომ სხვაგვარად შეიძლება წარმართულიყო მეორე მსოფლიო ომის დასასრული და საერთოდ ეს ახალი კურსიც ის ნიუ დილ მაგათი შექმნილია და ამაში ეხმარებოდა ელეონორი. ამიტომ ახლა დიასახლისებს მართლა დიდი მნიშვნელობა აქვს ამერიკაში, იმიტომ რომ ისინი არიან აქტიურები და ეს მათი როლი გაიზარდა ქალთა უფლებების გაზრდის შესაბამისათაც, ხო? აი აბიგალის დროს საერთოდ არაფერი უფლება არ ქონდა, ამ ქალმა ეს ინიციატივა აიღო, ასე ვთქვათ, და ნელ-ნელა აი ესეთი სხვადასხვანაირი ელფერი შეძინეს დიასახლისებმა. იმიტომ რომ ისინი ამკვიდრებდნენ სტილს, რაღაც მოდას, ქცევების რაღაცნაირი ნიმუში იყო პირველი ლედის, როგორ უმასპინძდებოდა თეთრსახლში სტუმრებს, როგორ იცმევდა, რა ეცვა ერთხელ მეორედ. Ну, აი ბოლო დროს საერთოდ მიშელ ობამას დროს გახსოვთ, აფიქსირებდა მედია, აი ეს კაბა ორჯერ ეცვა, ეს სამჯერ ერთი და იგივე. მოგეხსენებათ, ამერიკელები იცვლიან ხშირად, ხო, მაგალითად დღეში 4ჯერ სხვადასხვა ღონისძიებაზე სხვადასხვა ფორმით უნდა მივიდნენ, ხო? ასე რომ მიშელ ობამა ძალიან აქტიური იყო, მისი როლი არის დიდი ბავშთაკვებაში, სკოლის ასაკის ბავშთაკვება, რომელიც ძირთად იყო დაფუძნებული ჰამბურგერებზე, ჯანკ ფუდზე, შეცვალა მიშელ ობამამ, იმიტომ რომ ეს იწვევდა და დაადასტურეს დიაბეტს ადრეულ ასაკში და ძალიან კი არ მოეწონა ეს ბავშვებს, იმიტომ რომ დაუდეს ესე იგი ყვავილოვანი კომბოსტო, მარწყვი, სალათის ფურცელი და ბანანი. ეს იყო ესე იგი მეორე საუზმე თუ რაღაცა სკოლაში, როცა ისინი ჭამდნენ რაღაცა ფუნთუშებს, ჰამბურგერებს, ხორცებს, ესე და არ მოსწონდათ, მაგრამ აი მიშელმა ეს თქვა ჯორჯ ბუშის შვილის ლორა მისი მეუღლე გახსოვთ, დაინტერესდა ესე იგი მონაცემებით, სტუდენტების, ქალი სტუდენტების და კაცი სტუდენტების მონაცემებით სწავლის ამბებში და აღმოჩნდა, რომ ქალები უფრო დაწინაურებულები იყვნენ და ბიჭები უფრო დიდი რაოდენობით ირიცხებოდა უნივერსიტეტში. ამერიკაში საერთოდ მესამე კურსიდან რიცხავენ, თუ არ სწავლობს. სამი წელი უყურებენ და მერე თუ არაფერს არ აკეთებს, რიცხავენ. და კიდე იმით დაინტერესდა, რომ მათემატიკაში უფრო მეტი გოგონა იყო უფრო ძლიერი, სხვათაშორის ვიდრე მათემატიკაში და ეს ლორა ბუში იყო განცვიფრებული, რომ რანაირად ხდებაო ეს, რომ მათემატიკაში ქალები ჯობიანო და დაიწყეს რაღაც ამ განათლების ამბებში რეფორმები. ანუ აი ყველა დიასახლისი ცდილობდა რაღაცით ეშველა ქვეყნისთვის, რაღაცა კუთხით, ვის რა აინტერესებდა და რისი მონაცემი ჰქონდა. ესე რომ აი ეს მინდოდა მე თქვა მოკლედ. Ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით.
ეს რაღაცნაირი ისეთი თემაა, რომ მე მგონი ქალების დღეს მიესადაგება და საინტერესო იყო, როგორ განსხვავდება ერთი დიასახლისი მეორისგან. ძალიან დიდი მადლობა.